როცა პარასკევის ლოცვა ტარდება ამ მეჩეთში, რომელიც არსებულია და რომელშიც დღეს ჩვენ ვდგავართ, როცა მოდის ხალხი არეტევა და ქუჩაში ლოცულობს, ამის კადრები არსებობს, ამას ყველა ხედავს, ქვაფენელზე. ქვაფენელზე, როცა თხელ პლაჟს გააგდებ და წვიმაში დაიჩოქები და მოხდეთ დახვალ კაცი და რო დაგაწვიმებს, ზედან წარმოიდგინეთ, როგორი ძნელი შესახვედრია, როგორი ძნელი შესახედია. ეს მუსლიმი კაცი ამას ასრულებს. ამიტომ ჩვენ მრევლმა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ თვითონ გვეყიდა ეს მიწა. იქ არსებული მეჩეთის სახელდახელოდ მოვაწყეთ. ამ ძველ მეჩეთში რომ ხალხი ლოცულობს, იმდენი ხალხი ლოცულობს იქაც. მერიამ არ მოგვცა პროექტი, ნებართვა, მეჩეთი არ დასვა მოთხოვნაზე, რომ ჩვენ აგვეშენები აჯამე და ამაზე მიდის ორი წელია დავა. სასამართლო, სასამართლო, სასამართლო. ბოლოს და ბოლოს ეს მუსლიმანები ხომ ამ ქვეყნის შვილები ვართ, ხომ ჩვენი სახელმწიფოს შვილები ვართ. თხოვ მთავრობას, ვინც მოისმის ჩემ ჩანაწერს, დაგვიდეს მხარში და მუსლიმანებს მოგცეს ნებართვა, მხოლოდ ნებართვა და ჩვენი მუსლიმანური, ჩვენი პირადი პენსიებს დავდებთ ყველა მორწმუნე მადლისათვის და ჩვენ ახალ მეჩეთს ავაჩინებთ. მთავრობას მეისვენებს, ხალხიც მეისვენებს, მთავრობასაც დავლოცავთ და ვინც შეხვდება იმასაც დავლოცავთ და ვიქნებით კარგად და ტკბილად. ჩემთვის წარმოუდგენელია, მე მიჭირს საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ახალი მეჩეთის საკითხი რატომ ასე გამწვავებულია ჩემ ქვეყანაში? ახალი მეჩეთის მშენებლობა რაში გვიშლის ხელს? ჩვენ რომ ხედავდეთ, ჩვენ რომ ვესმოდეს, ვიცოდეთ, რომ რაზიანი მოაქვს ქვეყნისთვის, რა უარყოფითობა მოაქვს ერისთვის, როგორც ქართველი კაცი, როგორც კაცი ადამიანი, მე 67 წლის კაცი, ესე იგი ალბათ დავფიქრდებოდი, რომ რატომ რისთვის ჭირდება, მაგრამ არანაირი ზიანი არ მოაქვს ამას, არც ქვეყნისთვის, არც ერისთვის. შემოვძანით ახლა, აი ნამაზი დაიწყება, ლოცვა და ნახეთ, რას ვაკეთებთ, რას ვაშავებთ, ვის ვემსახურებით, რას ვემსახურებით. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, რომ ეს კეთება ერისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ, ერისა და ქვეყნის საბედნიეროდ, თუ არა, ჩვენი ქვეყნის მტრები არა ვართ. ჩვენ არ ვიზენაკლები, არც ქართველები და არც პატრიოტები არ გახლავართ, მაგრამ რატომღაც ამას ვინ როგორ აღითქმის და ვინ როგორ გაიგებს, ვინ რომელ კუთხიდან შეხედავს, როგორ შეხედავს. მეჩეთი არის, მეჩეთი არსებობს, მრევლი არის, მრევლი არსებობს, კაპიტალური შენობა გაკეთდება. ერისა და ქვეყნის საბედნიეროდ, საბედნიეროდ. ინშალა გამშემაო მეთმა მოგცა იმის საშუალება, რომ მეტნაკლებად ასეთ ფორმაში ჩვენ ვასრულებ ჯუბის ლოცვას. შეიძლება ეს ჩვენთვის უკეთესიც იყოს, ერთგვარი ერთიანობისთვის, ურთიერთობის გამყარებისთვის და ასე შემდეგ. და მე ვუყურებ, რომ ძალიან სერიოზულად გაერთიანდა ჩვენი საზოგადოება ერთმანეთის მიმართ. პრაქტიკულად არსებულ ტერიტორიის შეძენისათვის და იმ ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის, რომელიც დღეს ჩვენ აქ გვაქვს, ამას დაახლოებით 2 მილიონამდე ლარი არის გახარჯული ამ მიმართულებით. ეს 2 მილიონი ლარი, ეს შემოწირულობა პრაქტიკულად, ანუ ეს სოციალური აქტი წარმოიქმნება ერთგვარი, რომელიც 2 წლის შიგნით პრაქტიკულად ქართველმა მუსლიმებმა, ბათუმში ცხოვრებმა მუსლიმებმა განსაკუთრებით შეძლეს და შესაბამისად ამ თანხას ასე კოლექტიური მობილიზაცია მოახდინეთ. ეს ერთ-ერთი ძალიან სერიოზული გამოწვევა არის, ზოგადად იმ თვალსაზრისით, რომ სოციალური ურთიერთობები, ერთმანეთთან ერთმანეთს დახმარების სურვილი და ასე შემდეგ. ამის გარდა აქვს კიდე სხვა ასპექტია მეჩეთის მშენებლობის საკითხში, იმიტომ რომ ეს ბრძოლა, სამართლებრივი ბრძოლა და ბრძოლის ეს ფორმა პრაქტიკულად მუსლიმი თემისთვის პირველია ერთგვარი, ანუ ამ მსგავსი ბრძოლის მეთოდებით ჯერ არ გვიბრძოლია არასდროს. ამიტომ ბევრი ასპექტია, ბევრი მიმართულება აქვს ამ მეჩეთს. ეს არ არის მხოლოდ შენობა, რომელიც სალოცავად გამოიყენება, ერთგვარი ეს იქცა სოციალური მხარდაჭერის, სოციალური აქტივობების, პოლიტიკური აქტივობების, თვით ორგანიზების, ურთიერთდახმარების და ძალიან ბევრი სხვა სწორი მიმართულების ასპექტი. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ მრევლი, როცა რაღაც ხელვარებას მოიცავს, დავარწმუნოთ, რომ გაცილებით კარგი გზა არის ის, რასაც დღეს ვაგრძელებთ, რითაც ბრძოლობთ და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად საბოლოო შედეგამდე ამ ბრძოლით შედეგით მივიდეთ.
უკეთესია რომ ხელისუფლებამ სახელმწიფომ დაინტერესდეს და მისი კეთილინება გამოიხატოს რომ ამ ახალგაზრდებს მომავალთაობებს მე ადრეს თქვი და კიდე ერთხელ გავმეორდები რომ გაუცხოების რაღაც ინტერესი არ გაუჩნდეთ ჩვენ ვართ ჩვეულებრივად ქართველები მაგრამ ამავდროულად რელიგიით ვართ მუსლიმები ჩვენ აქ სხვა რამე არ გაგვაჩნია ამ აღსარებლობას ახლა ადამიანი ხომ ხელიდან ვერ წაგართვამს ხელიდან რომ წაგართვას გულიდან ვერ ამოგძლებს ამდენად მე ვფიქრობ რომ უკეთესია და უფრო მნიშვნელოვანია რომ იმ გადასახედიდან რომ ჩვენ ვიფიქროთ ერთიან დამოუკიდებელ და სრულფასოვან საქართველოზე ჩვენ დავფიქრდეთ აფხაზეთის სიტუაციაზე, ოსეთის სიტუაციაზე, ჩვენ ძმებზე და მთლიანობაში ამავდროულად ისე არ გამოვიდეს რომ შენ აჭარელს რაღაცა უწოდო ან ქართველ მუსლიმს რაღაც ვერაფერს ვერ უწოდებ, იმიტომ რომ ქართველი მუსლიმია ეს. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ რომ სასამართლომ იმ პროცესში ფოივერში ჩვენ ყურანის სურებიც კი წავიკითხეთ, იქიდან გამომდინარე რომ ვიღაცა დაფიქრებული იყო ამაზე რომ ეს რას ნიშნავდა, მაგრამ ბოლოს მოსამართლემ იმ ერთ საკითხში დასაც დისკრიმინაციულად ცნო, მე ვამბობ რომ ეს არის ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი და ჩემი ინტერესი არის როგორც ქართველ მუსლიმთა სულიერ ლიდერის რომ ამოვუწუროთ თემა და მალე დროში ყველა პირადი ინტერესები გადავდვათ ვერძზე და ამ საკითხსაც მივცეთ მწვანე შუქი და მწვანე გზა. სასამართლოს ბოლო დროინდელი გადაწყვეტილება, სადაც მან ბათუმის მერის უარყოფითი პასუხი მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით დისკრიმინაციულად ცნო. ჩვენთვის, როგორც ქართველი მუსლიმებისთვის, ერთგვარად ჩვენი უფლებების აღიარება იყო, მეტი ბრძოლის და იმედის მომცემი და ჩვენ შეგვიძლია იმაზეც ვიფიქროთ, რომ მომავალში ის საკითხები, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ამ საკითხებზეც ვიბრძოლოთ, ჩვენი იდენტობის დადასტურება იყო ეს ერთგვარად და ეს გადაწყვეტილება გვაძლევს იმის იმედს, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში მომავალში შეიქმნება ერთგვარად სოციალური ერთობა. ჩვენი ეს ბრძოლა არ ნიშნავს, რომ ჩვენ მხოლოდ ავაშენებთ მეჩეთს, ჩვენ მოვიპოვებთ თავისუფლებას, ჩვენ გავუკვალავთ, გავუკაფავთ ჩვენს მომავალთაობას თავისუფლებისაკენ, დემოკრატიისაკენ გზას. ეს არის მთავარი არსი ამ მოთხოვნაში ჩადებული. ეს პრობლემა იყო სააკაშვილის დროზე, მე ვიყავი მაშინ მუფთი, ეს პრობლემა იყო აბაშიძის დროზე, შავანაძის დროზე, ეს პრობლემა არის დღეს და არავინ არ იმანიპულირებს რაღაცა ხელისუფლების ცვლით და იმით. ეს არის ძირეული პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ ვერ შეცვალა ხელისუფლების ცვლა. ეს არ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ და მხოლოდ რელიგიის აღსარებლობის თავისუფლების დროს ბრძოლა. ეს არის ქართველი მუსლიმების ამ სახელმწიფოში, ჩვენს მიწა-წყალზე, იდენტობის და დამკვიდრების ბრძოლა. იმედია, ყველაფერი კარგად იქნება და გამოსწორდება.